მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით მორიგი უმაგრესი ვიდეოთი. ჩემი სახელი არის კიბორგა და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Call of Duty Mobile ვერსიას. ეს აქაუნთი უკვე ბევრი თქვენგანისთვის, რა თქმა უნდა, ცნობილი იქნება. წინა ვიდეოებზე კაი რაღაცეები გავხსენი. ფასიანი სპინები რა, მითიკ სპინები გავხსენი, სადაც დავხურე ვაფშე ეგ სპინები და კაი სეტი იარაღები და უამრავი რაღაცა დავითრიეთ მეგობრებო და მინდა რომ დღეს გავტესტო რა. როგორც ხედავთ, მარჯვენა მხარეს არის სხვადასხვა რეჟიმები. მულტიპლეიერზე დავიწყოთ. What my enemies sow, Domination-ი მოუნიშნოთ და დავიწყოთ აბა. ვნახოთ რეები გეიჩითება სიმონ. სავარაუდოდ მოგვიწევს 5-5-ზე თამაში თუ არ ვცდები. ზოგჯერ არის ხოლმე რომ 10-10-ზე მიდის თამაში რა, სხვადასხვანაირად არის იტოგში რა, როგორც ბაზები, ასევე მისიები და უამრავი რაღაცა. ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, თქვენ ინდივიდუალურად ნახავთ რა, როცა გადმოწერთ და ითამაშებთ ამ თამაშს. ეს კიდე აუ, მომკლა რა ეგრევე. ეს კიდე არის ერთ-ერთი მითიკ სპინი, მითიკ იარაღი, ლეჯენდარი არის რა იტოქში, ძალიან მევასება ეს იარაღი. უბრალოდ ერთი ეგ თემა არის, რომ ნახეთ, ავაორთ კლეივენ, გასამაქსი არის ეს მეგობრებო რა. უნდა გაიმაქსოს აუცილებლად. ბარათები უნდა დავითრიო მაგისათვის რა, რომ იარაღები მოვხოდო და რამდენი ხართ? 50-მდე არის ასვლა. ორ რაუნდიანი არის რა იტოგში. 37-46 ვაგებთ ჯერჯერობით. არის ასევე ძალიან მაგარი გრაფიკა. აი პირველი რაუნდი წავაგეთ რა, ასე თუ ისე. ეხა იქნება მეორე რაუნდი. არის ძალიან მაგარი გრაფიკა მეგობრებო. არ ვიცი რა, სხვა თამაშებში ნაღდად ვერ შეხვდებით ესეთ რაღაცეებს, დამიჯერეთ. Targets in sight. მოდით ბიჭო, სულ ყველა ერთად როგორ დგახართ რო? აი რანაირად იმენა. კარგი მოთამაშეები არიან რა. ეგი დამოკიდებული არის იმაზე რა. რუმში რანაირი მოთამაშეები გაიჩითებიან. აქაც არის ჩვეულებრივ სტანდარტულად რა, კარგი მოთამაშეები, ცუდი მოთამაშეები. სტანდარტულად რა, ჩვეულებრივ როგორც სიტყვაზე PUBG-ში არის მაგის მსგავსად. Losing Charlie. Enemy EMP systems incoming. Be careful. ნახე, უკნიდან მომეპარა და მერე ზემოდანაც დამარტყეს. აქ შეგიძლიათ რაკეტები გეისროლოთ, რაღაცა დრონები გაუშვათ, უამრავი ფუნქცია არის მეგობრებო რა. უამრავი ფუნქცია. ეს გაწითლებული რო არის, მაგი უნდა გამწვანდეს რა. როცა ევიღებთ მაგ ადგილს, მაშინ ჩვეულებრივ გამწვანდება მაგისი. აქ რატომღაც მეგონა რომ ვინმე გაიჩითებოდა რა. მოდით ბიჭო. სადა ხართ აბა? 93-მდე არიან უკვე ასულები მეგობრებო და. Stay alert. Hostile gunship დიდი ალბათობით წავაგებთ ამ სხვა, აი 100-მდეც ევიდნენ. ნუ ეს ერთ-ერთი აი MVP მოთამაშე კერიანი რა. ამის მეხიდე და შევეკიდო. ეს გახდა იტოგში MVP რა. ყოველი თამაშის მერე არის საუკეთესო მოთამაშე რა, ასე რომ ვთქვათ. Priority tasking failure. Return to base. 19 კილზე იყო მაგი. ხო. ოკეი. და ასევე ხუთებსაც იძლევა მეგობრებო, რომლებიც რა კაი რაღაცეებს ყრის რა, რაც აუცილებლად გამოგადგებათ რა. ეხლა ყველაფერს დეტალურად მართლა ვერ აგიხსნით რა, აქ მილიონი წვრილმანი არის. ასე თუ ისე domination-ი იყო ეგ ბაზა, გარდა ამისა, აქ შეგვიძლია ჩვენ ნებისმიერი რეჟიმი რო ავირჩიოთ. აი მაგალითად front line-ი, აბა ეს ვნახოთ რა არის. აბა აქ ვნახოთ რეები ხდება. მულტიპლეიერზე არის ეს მეგობრებო, რა თქმა უნდა, მულტიპლეიერის ბაზები ხშირად არის განახლებები და ძალიან მაგარ რაღაცეებს შეხვდებით. ეს სეტი კიდე უკვე არის მეგობრებო ღამის სიკვდილი რა, ეს სეტიც, ეს სპინიც გავხსენი რა, ბოლო ვიდეო მაგი იყო და ეს დავითრიე. ამ იარაღზეც მჭირდება ბარათები, რომ გეიმაქსოს ასე თუ ისე. აქ ერთ მოთამაშეს ველოდებით, რომ დეიწყოს სიმო თამაში. წევედით, წევედით სიმო, 5-5-ზე კიბორგა ნახეთ სიმო რა დგას იმენა. რა თქმა უნდა ეს სეტი რა. My old body wasn't weak. აბა ვნახოთ. It merely adapted. ცოტა დიდი ბაზა Enemy in sight. ჩანს რა. Ashes is legacy. არ დამტანჯოთ სიმო ეხა და ბიჭო, ბიჭო. Targets in sight. მოდი აქანე, შეარასწორო. ეგრევე დავცხე სიმო, გამოვეკიდე და. ავაორთქლე რა, ავაორთქლე სიმო ხალხი. ეხა ამ მასტებს რო ვაკვირდები, ვერ თამაშობენ მაინც და მაინც იტოქში. კარგად რა. ტყვიები დამიმთავრდა. ამას შეხედეთ რა, რას უზამს. ხო, არ ღადაობ ჩემი და მეც დამბრიდა მაგისმა No matter. პაძელნიკმა რა. რაკეტები დაუშინოთ, აქ ორ კაცს ავაგდებ ეგრევე და კაროჩე ეს დრონიც გავუშვათ რა. წევიდა სიმო დრონი, რომელიც ეძებს ოპონენტს რა და შეიძლება გაარტყას, შეიძლება ვერა, რა ვიცი, აბა. Enemy down. ესე თუ გავაგრძელეთ, გავხდებით MVP-ს. ბიჭო, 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 მოდით აქანე, ჩემიანები, სადა ხართ? Predator missile awaiting orders. რატო ვერ მოვასწარი? ეგრევე იმაშლება რა, ეგ იარაღი, კაროჩე. Missile inbound. ოპა, კიდე ერთი ავაგდე. ეგ იარაღი, ასე თუ ისე ძალიან მალე ცლის იმას რა, ამ ჭიტს რა მეგობრებო. Hunter killer drone deployed. ძალიან მალე. UAV online. აქ ეს ნაგანიცა გვაქვს, ამას ეს შეუძლია რომ სამიზნე იმას ქნას რა, ეგრევე წითლად რომ მომნიშნოს სიმო და დიდი ალბათობით, გაარტყამს კიდეც რა. გამოჩნდით აბა სადა ხართ? კაი რა, ოპა. Enemy contact. საიდან თო, საიდან ბიჭო? რამდენს უნდა ვესროლო? Reboot. აი გრენეიდი ნახეთ უბრალოდ მეგობრებო რა მიჭირავს. გრენეიდი ნახეთ. Targets in sight. უმაგრესი იგი აქვს რა გრაფიკა, გისდე დავატირე და მე მგონი გრენეიდზე ავაგდე სიმო კაცი. შეიძლება MVP გავხდეს. Predator missile on standby. არა, ბიჭო, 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 50-მდე ევედით სიმო და 50-15 მოუგეთ რა და რა თქმა უნდა MVP ვინ იქნებოდა თუ არა სიმო კიბორგა სიმო. რამდენი მოვკალი, აბა ვნახოთ. რამდენი დავბრიდე სიმო. დაგვილაიქეს იტოგში ჩვენებმა. ოკეი. Good job. არ მიჩვენებს, აქ რა 88 ჯერ მოვკალი, არა, შანსი არა, ეგ 88 სხვა რაღაცა იქნება. იტოგში ასე თუ ისე ძალიან ყველაზე მეტჯერ მე მოვკალი სიმო და MVP გავხდი ამ კონკრეტული რუმის რა, ასე თუ ისე ყუთები მოგვცა, ეგ ყუთებიც გავხსენით და ესეთი თემაა რა მეგობრებო, იმაზე რა მულტიპლეიერზე აი ეს ბაზები არის. ეხა სულ ყველას ვერ ვითამაშებ რა, ეს უკვე თქვენს გემოზე, რომელიც გაგისწორდებათ, მაგის შეგიძლიათ ჩართოთ და ითამაშოთ რა, განსხვავებული რაღაცეები არის. უბრალოდ აქ ერთი მინდა ამ მეტროპოლისის ბაზაზე რო ვითამაშო რა. მეტროპოლისის ბაზა ეს უეჭველი სიმო, უეჭველი იაპონიის თემა არის რა, თუ არ ვცდები სიმო და კაი ბაზა არის მაგი მე YouTube-ზე ვუყურებდი ვიდეოებს რა იტოგში, აი 5-5-ზე წევედით სიმო, 5-5-ზე და ვნახოთ აბა რანაირი მოთამაშეები გეიჩითებიან. ხო, ეს იაპონიის აქეთ არ არის მეგობრებო, დამერწმუნეთ რა. მეტროპოლისის ბაზას. აბა ვნახოთ, რას ვუზამთ ეს სეტიე ვირჩიოთ. შეგვიძლია ნებისმიერ დროს რო შევცვალოთ მეგობრებო. სეტი, კაროჩე, სეტი იარაღი და ანუ რაც დასეივებული, რაცა გვაქვს, მაგაზე მაქვს საუბარი, ოპა. ნახეთ, ჩვენიანმა რა უქნა სიმო, დაფრინავს რა. კარგია, რომ ძლიერი გვეყოლება გუნდში რა. ვისთან ერთადაც შევძლებთ, რა თქმა უნდა, თამაშის მოგებას. აბა რა ხდება სიმო აქანი? რაღაცა ხალხმრავლობა არ არის ჯერჯერობით სიმო. რა არის არ ვიცი, რამე კონკრეტული მისიაა შესასრულებელი? Next round. ხო, რაღაცა განსხვავებულად არის რა, ალბათ ბოლომდე არის მოსაძებნი იტოგში, იგი რა. ბოლომდეა ალბათ მოსაძებნი ოპონენტი რა, რომელიც დარჩება მაგი. თუ არ ვცდები ეგრე არის, მაგრამ ვნახოთ აბა. აბა ვნახოთ რა ფერია ეს. ერთსა დავადეთ. Enemy has dropped the bomb. წევეით, აბა მაინც გავისროლოთ, სიმო, ეგ გრენეიდი. ეს მოუგია რა, ათეთრებს მეგობრებო. ეგ მეორე გამათეთრებელია. ესეც 2-0 რა. ჩვენებმა ამოხოცეს რა იტოგში. ერთი მეც დავბრიდე, მაგრამ წინათ მახსოვს, რომ ამნაირად არ იყო იტოგში. რაღაცა სხვანაირი წესით აქვთ დამატებული ისე. Get down, sniper! Target down. სნაიპერი გეიჩით სიმო მანდა. ევიღოთ, აბა, ევიღოთ იარაღი და კაი გამარიაჟებული კი ქონია ისე. ვა, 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 ყოჩაღ. ოპონენტის იარაღი დავითრიე. ეს მე მგონი ერთით აკლავს რა. თუ არ ვცდები ერთით აკლავს. დეფენდერი აწერია, სიმო დეიცავი თო რა. ოპა, სად ვერ მოვასწარიტო, შენი არასწორი. სად ვერ მოუსწარი სიმო? და ხო, აი ვერ ვცოცხლდები რა. ბოლომდე უნდა მორჩეს ეგი რა, სიმო. ვინც დარჩება რა კამანდიდან ეგრე არის რა და მესამე რაუნდი არის ეგი სიმო და თუ არ ვცდები ოთხ რაუნდიანი არის სულ, არ ვიცი. მალე დამთავრდება სავარაუდოდ ამ ბაზაზეც თამაში. აბა სხვა მოთამაშეები რას აკეთებენ ნახოთ. ეგი იმალება სიმო. ეს პულემიოტით მოძრაობს. Bomb has been planted. ბომბი დადეს რა აი იტოგში. მიდი აბა ბიჭო. უნდა განაღმო სავარაუდოდ. <laughs> მაგი ვინგაცა და მანდ იმალებიან სიმო და დაბრიდეს. აი ბოლო ჩვენიანი მიდის სიმო, არა მგონია ეხა ამანაც შეძლოს მაგისი იგი სიმო განაღმვა, აი ხო ვთქვი. 2-1 არის იტოგში. Ready up. 2-1. აბა ვინჩესტერი ვნახოთ რას იზამს. ეს სეტებიც გავტესტოთ რა ბარემ მეგობრებო. Got the bomb. სხვადასხვა რაღაცეები მაქვს, სიმო. არა, დასეივებული. და რაზე მივედიტო პირდაპირ? ნახე, შუბი ჩამარტყა რა. ამ არასწორმა ამანს. არ ვიცი ჩემები რას იზამენ. ე ბიჭო, სად გაგეჩითათო, კაი არის. დააგდო ეგრევე. კაი პულემიოტი კი უჭირავს და სად მოასწრო ჩემი? აი იმენა ყოჩაღ რა, ყოჩაღ. 3-1 და სავარაუდოდ ბოლო იგი იქნება მეგობრებო აქ. Destroy the objective. ოთხამდეა მე მგონი სიმო და აბა აჰა რა რამეფრად ჩავაძაღლოთ სიმო. საერთოდ არ მიყვარს ეგეთი იგინი სიმო. ეგეთი მისიები არ მიყვარს რა, მე უფრო ისეთი რა ხალხმრავლობა და მოდი აქან შეარასწორო. ხედავთ მაგას რას დახტის უბრალოდ? Legacy. რას დახტის ეგ არასწორის. დაჟე ნაღმიცა ჩაუგდე სიმო. გრენეიდი ჩაუგდე, ასე თუ ისე სიმო. დეფენდერი სიმო, ეგი უნდა დავიცვათ რა, ეგ ტერიტორია სავარაუდოდ, ხო? აი ეს არის მთელი მისიის აზრი რა, ასე რომ ვთქვათ. არა! ბიჭო, სად მოუსწარი მაინც რა, ხო გავუდე იმენა. კიბორგასგან. გქონდეს და ტოკიო, კაროჩე, გახდა MVP მეგობრებო. აბა ვინ გახდებოდა? მოვიგეთ ეს ხელი და აი ჩვენიანი სიმო ტოკიო, რომელიც პულიმიოტით თამაშობდა რა. ყოჩაღ რა, ყოჩაღ ამ მოთამაშეს. მართლა პატივისცემა სიმო ჩემგან რა, კიბორგასგან. Nice work. Well done. წევედით ეხლა აქედან, კაროჩე, გავიდეთ და Battle Royale-ზე შევიდეთ მегобრებო. Battle Royale-ზე შევიდეთ, სადაც I will reap. აი ამ ბაზაზე უნდა ჩამოვხტეთ რა. აქ იქნება უკვე ოთხი ადამიანი ვიქნებით რა და ჩვეულებრივ ჩამოვხტებით როგორც არის PUBG-ში. კაროჩე, ერანჯელის ბაზა რო არის სიტყვაზე, ლივიკის ბაზა რო არის, აი ეგეთი პონტი არის ესეც რა, სიმო 100 მოთამაშემდე გადაივსება აქ რა ეს რუმი. 100 მოთამაშემდე და რა თქმა უნდა ვნახოთ აბა შევძლებთ თუ ვერა ამ თამაშის მოგებას. არ ვიცი სიმართლე გითხრათ მეგობრებო, რანაირი მოთამაშეები გეიჩითებიან რა. ნაღდად არ ვიცი. თავიდან ცოტა ისეთი ცუდად რო თამაშობენ ეგეთები, რა თქმა უნდა, გავლენ რა, დეიბრიდებიან ეგრევე და ბოლოსკენ უფრო ძლიერი მოთამაშეები დარჩებიან და ვნახოთ აბა რა იქნება. მანქანები, ვეტმფრენები, კაროჩე, იარაღები, რავი, კატერები, მოტოციკლეტები, ძალიან ბევრი რაღაცა გვაქვს ჩვენ გამარიაჟებული რა. სკინი, ძალიან ბევრი რაღაცეები გვაქვს და აქ ვნახავ აბა როგორ გამოვიყენებ ყოველივე ამას რა. მირჩევნია რომ ესე ცოტ-ცოტა. ხშირად ვითამაშო ხოლმე, შეხედეთ, შეხედეთ, კაროჩე. წევედით, წევედით. უნდა გადმოვხტით. პირველ ნომერს მივყვებით, მე მეორე ნომრადა ვარ, შეიძლება ადრე გადმოვხტე რა. აი აქ ჩამოვხტები რა, იმენა ცენტრში ჩამოვხტები რა და ვეტფრენი არის დაჟე მანდ და მაგასაც ავიღებ და იქამდე გადმოხტა ჩვენიანი. შეიძლება ეგიც მანდ მიდიოდეს. ზუსტად აი მაქეთკენაა გეზი. ეს საფრენი დავაგდე მეგობრებო, ერთ-ერთ მითიკ სპინზე დავაგდე ეგ საფრენი რა. მთავარია რომ ეხა გევილუთავოთ ეგრევე. რაც შეეხება იმებს რა, დროპს რაც შეეხება, კაი რაღაცეებსა აგდებს რა, კაი რაღაცეები დევს დრობებში რა, დროპში, რასაც ჩამოაგდებს. აი გამარიაჟებული იარაღები დევს. აბა ეს მანქანა ვნახოთ რა ფერ გადაიქცევა. ო არ ღადაობ ჩემი. ვეტფრენიც აქ ყავს აქან ეს. ეს ამისაზე მიყენია, კაროჩე. ხო, აი ძალიან მევასება ეგ ვეტფრენის. აი უცებ ევიღოთ, აბა ევიღოთ, მაგრამ ჩვენიანმა რა თქმა უნდა დაგვასწრო აქ. წევეი, წევეი, სიმონ. დავტოვებ რა იტოგში მაგას. აქით მაინტერესებს რა ხდება. ჯერჯერობით, აი ეხა მოკლეს ამ წუთას ერთი მოთამაშე რა. 100 კაცამდე არის გადავსებული მეგობრებო. დაჰილვა ნახეთ რა ფერაა. აი შეხედეთ. აი ესე იხილება. ოპა, ვიღაცა გეიჩითა ასე. ნახეთ, არა! ორი მხრიდან და იარაღი მჭირდება ტო, ეს იარაღი მჭირდება, რო. ბიჭო, ბიჭო. დავბრიდე სიმ. მაგრამ კიდე ერთი არის რა. კიდე ერთია, რომელმაც შორიდან მესროლა ასე. PUBG-ზე ბევრად უფრო რთული სათამაშო არის მეგობრებო. მინდა იცოდეთ. ბევრად უფრო რთული სათამაშო. სად წავიდა მაგი? აი აქ დარბის ტო, აი აქ დარბის საცხა. აი ნოკზე არის ეხა მეგობრებო. აი დანოკილი არის ამ წუთას. ეგეთი ნოკი აქვს რა და იტოგში წამოსაყენებელია რა. ეს რა თქმა უნდა ამის საფირმო შეხედეთ. ცუდად დავარ ჩემი ხო არ ღანდაობ ეგ რა იყო ღმერთო? არ ვიცი რა, ეგეთ რაღაცებს მეგობრებო, მარტო კიბორ გააკეთებს, მინდა იცოდეთ. ყველას არ შეუძლია ეგეთი რაღაცეების გაკეთება მეგობრებო. მხოლოდ და მხოლოდ კიბორგას იმო. ეგ რა თქმა უნდა მაგ შემთხვევაში გამოგივათ, როდესაც გექნებათ მეგობრებო, კაროჩე ეს სეტი რა მითიკ სპინიდან. წევეით. ოპა, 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 ოპა. მოდი აქან ეს შეარასწორო. შენ ვის ესროდი? დროპზე მინდა რომ მივიდეს. Time for a fire sale. საით იქნება რა? აბა აქით წავიდეთ. Airdrop has been delivered. საძღა სიმო დრობი ჩამოაგდო კიდევ ერთ ფრენმა. აი სად მოდის? აი სად არის? წევეით, ბიჭო. წყალში თუ არ ჩააგდო მაგარი კაი იქნება რა. წყალში თუ ჩააგდო მაგის არასწორი. ამ მეტ ფრენს ეხა ჩამოვაგდებ მეგობრებო რა. ბიჭო, ბიჭო. ეგ ჩამოვაგდეტო ეგ ვეტფრენი. საძღა აფეთქდა. კაი რა, ხო არ ღადაობ, აი არ ვიცი რა რომელი ავირჩიო სიმო. რა თქმა უნდა სნაიპერი უნდა შევცვალო. მარტო ერთის აღება შეიძლება მეგობრებო. აი ეს სნაიპერი იმაზე დავაგდე რა, სპინზე დავაგდე, სიმო, მაგრამ ევასება ეს სნაიპერი. გამარიაჟებულია ასე. მარტო ერთ დროპზე შეგიძლიათ ერთი რაძღა რო აიღოთ მეგობრებო. დალშე თუ გინდათ, ეგ უკვე სხვა იმაზე უნდა წახვიდეთ რა, სხვა დროპზე, რომელსაც ჩამოაგდებს რა. Airdrop has been delivered. ერთით დანოკა და მეორით დააფინიშა სიმო. აბა რა იქნებოდა ბიჭო? კიბორგა, მაგი დროპზე მოდიოდა სიმო ეგ მასტი. უეჭველი რა. ალბათ ფიქრობდა რამეს ავიღებო სიმო, მაგრამ ვერ მივართვი. ბოლო ზონები მოდის უკვე 41 მოთამაშე არის დარჩენილი მეგობრებო და ვნახოთ აბა რა იქნება. ჩვენიანებიც რა თქმა უნდა ჯერჯერობით ხოდზე არიან რა. Soldier, it's time for a fire sale. წყალში შევიდეთ, აბა რა ხდება. აი სად ჩამოვარდა ეგ ფრენი. კატერზე მინდა რო დავჯდეს. ოპა, ოპა. საით წავიდე, აბა? ესე შემოუაროთ. კიდე ერთი დროპი არის. ვაი, ვაი, ბიჭო, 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 ეგ მასტი ნახე სადაა ჩემი, ხო არ ყადაო. პულიმიოტის. რა უნდა ავიღო აქან ეს? ეგენი არ მევასება არც ერთი. ჩვენიანი დაგვინოკეს რა. არ ვიცი. მოკვდა, კაროჩე, დეიბრიდა. Release the smoke perspective. ეგ რაძღას სხვანაირი იგია, კაროჩე, კვამლი, რავი, რენტგენივითაა მაგის დედა ვატირე, სიმო შეხედეთ. <laughs> სხვანაირი სმოუკია რაღაცა რა და სადაა ეგ ჩვენიანი ახლოს არაა სიმო ვინმე რომ მიუსწროს? მოტოციკლეტი დგას, კაროჩე, ამას ეგრევე გავამარიაჟებთ. გადავიხილოთ, აბა. ოპა, ოპა, წევიდა, წევიდა. კარგი ხარ, სიმო, კიბორგა. წევეით, სიმო, წევეით. ვერ მივასწრებთ მაგაზე, მე მგონი. დეიბრიდა და გავიდა კიდეც უკვე. 22 კაცამდე ვართ ჩამოსულები, მეგობრებო, 22 კაცი რა. სიმაღლე უნდა დევიკავო, კაროჩე. იქნება და გეიჩიტოს ვინმე. Airdrop has been delivered. დროპიც წამოვიდა. აი, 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 ნახეთ, ვიღაცა არის ქვემოთ. ოპა! შენი არასწორიტო. მოდი აქ არის. ჩამოეთესლეს. ჩვენიანმა დაბრიდა რა. ესეც გაუმარიაჟებია. აბა მე ვნახო რას ვიზამ. მე ვერ გადავაქციე, სიმო? ოუ, ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. სად დამიჯდატო? სად დამიჯდა და ეს არა სწორი ის. კაი. მთავარია რომ აწი გავჩითოთ. 16 მოთამაშე, სამნი ჩვენა ვართ და ანუ 13 მოთამაშე დარჩა. 13 მოთამაშე დარჩა. აბა აქით რა ხდება? ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. შეიძლება ვინმე ჩარჩენილია, სიმო. და მორბოდეს, რა ვიცი, აბა. ნახოთ, ნახოთ, 12 კაცი სიმ. 12. ოკეი. ჩვენები ზემოთ არიან, კაროჩე, აწეულები ოდნავ. აქით რა, მარჯვენა მხარეს. მოდით ბიჭო, აბა სად ხართ და აი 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 აი. ესეც ნოკზე ეს. თავზე მოხვდა მაგის არასწორი, კი მოკვდა მაინც იმო გრენეიდმა კი ააგდო, მაგრამ თავზე როგორ გავარტყი სიმო ეგ გრენეიდი. 6 ქილი მაქვს მეგობრებო ჯერჯერობით. 6 ქილი. ზონაში უნდა შევიდე რა. ეგ რა არის ტო? პულემიოტზე შეუძლია რომ დაჯდეს? ვახ ბიჭო. ეს არ ვიცოდი ტო. ეს ფუნქცია თუ ქონდა ჩემი, ხო არ ღადაო. მაგარი ფუნქციაა რა. ფეხით გადავირბენ, სიმო ეგრევე. დრობიც წამოვიდა. აი სად დავარდა სიმ. ერთ კაცს ვეძებთ რა იტოგში მეგობრებო. სამნი ჩვენა ვართ დარჩენილები და ერთი კაცია ოპონენტი რა დარჩენილი. გამოჩნდი ბიჭო, სადა ხარ სიმონ? ეგ ზონა არის კაროჩე. ნახოთ აბა რანაირი არის მაინც ზონის გარეთ. <laughs> გაშავა იმენა, მაგის დედა ვატირედო. აზზე ხარ? გადავყაროთ ესენიც, რისთვის გვინდა ასე. მოძებნეს რა და დაბრიდეს ჩვენებმა, კაროჩე და მოვიგეთ ეს ხელი რა, ესე მშვიდად, წყნარად და აუყელვებლად რა. 17 ქილი ჩვენიანს რა, ყოჩაღ, 6 ქილი მე, 3 ქილი. კაროჩე მესამე ნომერს, მეოთხე ნომერი 0 ქილით რა. ყოჩაღ პირველი ნომერი 17 ქილი მართლა მაგარია რა, მაგან წეიღო იმენა თამაში, სიმო. დანი დეად კაროჩე, დანი სიკვდილის. MVP გახდა რა საუკეთესო მოთამაშე. იტოგში ეხა ძალიან მაგარ რაღაცას გავჩითავ მეგობრებო, ეს იქნება ასევე Battle Royale, ოღონდ ალკატრასი, კაროჩე. ალკატრასის ციხე, სიმო, ეს ყველას გეცოდინებათ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში არის. ნამყოფი ვარ ალკატრასში, ეგ მუზეუმი არის რა დღესდღეობით და ორჯერ ვიყავი მანდ. სამომავლოდ აპირებენ, რომ ისევ გადააკეთონ ციხედ რა, ჩვეულებრივ. კუნძულზეა ეს ციხე. ციხე, საიდანაც არავინ არ გაქცეულა რა. მთელი არსებობის მანძილზე. დღესდღეობით მუზეუმი არის რა, ვინც მოხდებით ამერიკაში შეგიძლიათ ნახოთ რა იტოგში ალკატრასის. პატივცემული ალკატრასი და აქ რო ვნახე ეგ ბაზა მაგრა გამისწორდა რა მეგობრებო, აი შეხედეთ უბრალოდ. მაგრა გამისწორდა რა. დეიწყება 40 კაცი, კაროჩე, აქაც უნდა გადმოვხტეთ ჩვეულებრივ 40 კაცამდე გადაივსვეს, პატარა ბაზა არის, მაგრამ მაგარი ამბები ატყდება დამიჯერეთ მეგობრებო. წევეით, წევეით, სიმონ. ოპა, ოპა, ხო არ ღარდაობ, ამას შეხედეთ თო რა ამბები იქნება აქან ეს. ოუ, ჩემი. ეგრევე იარაღი უნდა ევიღო, ბიჭო, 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 რა შობი სიმონ. ეიღე იარაღი, ჩანთა ყველაფერი სიმონ. პულიმიოტი მინდა, კაროჩე. პულიმიოტი, თქვენი არა სწორი. ეგე ბევრი ქვემოთ ჩავიდა. აქ სნაიპერი არ მინდა რა. სნაიპერი არ მინდა, სიმო, აქანე. ქვემოთ არიან ტო ჩასულები. გევილუთავოთ. AK-117 ავიღოთ, სიმო, ამითი უნდა დავცხო რა. AK-117-ც. აქ რა ხდება, აბა? გედევიხილოთ ეხა. ოპა, ოპა. უბრალოდ არ ვიცი რა, აქანე რა პონტია, სიმო. თითო სიკვდილი არის თუ მერე ისევ კაროჩე ვცოცხლდები, ეგ არ ვიცი ჯერჯერობით. ეგ სნაიპერი არ მინდა. შევედი კაროჩე ქვემოთ. ნახოთ აბა აქ ვინ გეიჩითება. ეს რა ფუნქცია? რა რაღაცა უჩინ-მაჩინის პონტია? სად არიან თო? ეგენი ვინ არიან? რამდენი ჩამოვხდი სკოუპი ევიღოთ? რამდენი ჩამოვხდით რა და რა ხდება ვერ მივხვდი ჯერჯერობით. ქილერას. ე ბიჭო, ე ბიჭო, ე ბიჭო, ოპონენტი ბიჭო. ე ბიჭო, კიბორგა. ერთი ფინიში. არა! გადატენე ბლյად. მეორე ფინიში. მესამეცაა. მოტყდა მაგი, ესენი ვინ? Move here to get armor. აბა, კ-17-ით რას ვიზამს? 28 კაცამდე ჩამოვედით. ზემოთ ავიდეთ, აბა. Holographic. აი, ვიღაცა დარბის. დაუნოკიათ, კაროჩე და ჩვენ დავაფინიშოთ, მოდით აქ არის. თქვენი არასწორი, აბა რა ბიჭო. აბა რატო სხვანაირად არ შეიძლებოდა და იარაღი შევცვალოთ, აბა, ოპა, ბიჭო. მოდი აქა ნეტო. აი, ჩვენებური ილეთი. ო, დენძრა. მოდი, ბიჭო. ეგ რა არის ჩემი, ხო არ ღადაო. Airdrop has been delivered. ხო არ ღადაო ბზამია. საკნები ნახეთ, სიმონ, რანაირადაა. რეალურად დაჟე ეგეთი ზუსტად ესეთი არის რა. მაქედანაა ეგი გადმოტანილი რა. ზუსტად ესეთი, სიმო. აბა მეორე სართულზე ვიდეთ. ედი, აბა შეარასწორო, სად იჩითები, რა გჭირს სენსორი? აი, საკნების, პატიმრების საკნეები რა, მეორე, მესამე სართული. მოდი. 10 კაცი გადარჩა მეგობრებო, სიმო, დიდი ალბათობით მოვიგებთ რა. იმიტომ რომ ძლიერი მოთამაშეები არა ჩანან ეგენი. ვინც გეიჩითნენ, სიმო. რა თქმა უნდა, ალკატრასის ბაზაზეც მოვიგეთ, სიმო. ალკატრასის ბაზაზეც რა. აბა რა ხდება ქილებზე? 19 ქილი ჩვენიანი რა, MVP გახდა მე კიდე 10 ქილით დავემშვიდობე ამ ბაზას. ნუ მეგობრებო, დღეისათვის ძირითადად ეს იყო რისი ჩვენებაც მინდოდა გავერთეთ, კაროჩე. ჩვენი პატარა გევისწორეთ, კაროჩე, რაღაცა. <laughs> დავიკმაყოფილეთ ცოტა ამ თამაშით.. ჩვენი გეიმინგ მოთხოვნილებები, სიმო, და გირჩევთ სულ ყველას, რომ ითამაშოთ რა, გაერთოთ, იკაიფოთ და გთხოვთ, რომ ეს ჩემი არხი გამოიწეროთ, დაალაიქოთ, დააკომენტაროთ ვიდეოზე, გაააქტიუროთ ზარიზღილაკი იმისათვის, რომ უფრო და უფრო მეტი სიახლეები შემოგთავაზოთ. დამიკომენტარეთ მეგობრებო, რა თამაში ვითამაშო, კაროჩე და რა თამაში გავხსნა ნიტოქში, სპინები, ყუთები და სხვადასხვა რაღაცეები რა, აბა გამოუშვით, სიმო, მომაყარეთ თქვენი აზრები და რაღაც რაღაცეებს შევარჩევ რა და მაქსიმალურად შევეცდები, რომ ჩემს მაყურებელს მოგაწოდოთ ისეთი კარგი და საინტერესო ვიდეოები. აბა დაგემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ მეგობრებო.